სასტუმრო თბილისი მერიოთში ამერიკელი კონგრესმენებისა და ოპოზიციის წარმომადგენლების შეხვედრა გაიმართა შეხვედრას მანანა კობახიძე, დავით გამყრელიძე, ირაკლი ჩიქოვანი, გიორგი თარგამაძე და თედო ჯაფარიძე დაესწრნენ. თბილისი მერიოთში ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში ჯონ ბასიც იმყოფებოდა. ამერიკელი კონგრესმენები საქართველოს გუშინ ეწვივნენ და მათი ვიზიტი ხვალდასრულდება. დელეგაცია ექვსკაციანია და მას კონგრესმენი ბილ შუსტერი ხელმძღვანელობს. ვიზიტის ფარგლებში ამერიკელი კონგრესმენები პრეზიდენტს და თავდაცვის მინისტრის პირველ მოადგილეს ნოდარ ხარშილაძეს შეხვდებიან. ისინი ამერიკელი და ქართველი ჯარისკაცების ერთობლივ წვრთნასაც დაესწრებენ. ოპოზიციის წარმომადგენლების განცხადებით საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით კონგრესმენებს მათ ამომწურავი ინფორმაცია მიაწოდეს. ჩვენ დეტალურად ვისაუბრეთ თუ რა სიტუაცია არჩევნების წინ, ამდენად მნიშვნელოვანია ეს არჩევნები საქართველოსთვის, რომ შედგეს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და ამ არჩევნების შედეგად ჩვენ მივიღოთ მრავალპარტიული სისტემა საქართველოს პარლამენტში და იყოს დაბალანსებული პოლიტიკა ქვეყანაში. ჩვენ მას ვთხოვეთ, რომ ამერიკის საელჩოსთან და ამერიკულ სადამკვირვებლო ორგანიზაციებთან ერთად მეტი ყურადღება მიექციონ იმ პრობლემებს, რომელიც ქართულ საარჩევნო სისტემას გააჩნია და ამასთან ერთად ვისაუბრეთ იმაზე, რომ ამ ირაციონალიზმის შემოტევაში, რომელიც აშკარად სახეზე არის დაპირებების მთელ კასკადში, რომელიც რეალობას ძალიან მოწყვეტილია ყველა მხრიდან, რამენერად დაეხმარონ ქართულ საზოგადოებას, რომ არ დაიკარგოს საღი მარცვალი, რაციონალური მარცვალი. ჩვენ დავაფიქსირეთ პარი პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების ნორმალურად დემოკრატიულ პირობებში ჩატარებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ საერთაშორისო მხარდაჭერა და მათი მკაფიო პოზიცია ამასთან დაკავშირებით.